დღეს საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული თარიღია. 20 წლის წინ რუსეთის საოკუპაციო ჯარებმა და სეპარატისტების ბანდფორმირებებმა აიღეს სოხუმი. Ამიტომ ჩვენ პატივი უნდა მივაგოთ იმ გმირებს, ვინც ბოლო წუთამდე იცავდნენ ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტერიტორიის დედაქალაქს, ჩვენი ცივილიზაციის აკვანს. Და გავიხსენოთ ის გარემოებები, რაც ამ დაცემას უძღოდა წინ. მარტში, როდესაც საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა მოიგერიეს რუსეთის საოკუპაციო ჯარების და სეპარატისტული ბანდფორმირებების შეტევა და ფაქტიურად დაამარცხეს მოწინააღმდეგე, რუსეთის შუამავლობით ხელი მოეწერა ხელშეკრულებას, რომელიც განხორციელებას დაიწყო ივლისში. Და როდესაც საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა, საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთს გადაუხადა ფული იმისათვის, რომ ჩვენ დაგოქირავებია მათი სამხედრო გემები და აფხაზეთიდან გამოგვეტანა ძიმე შეიარაღება. ფაქტიურად ქალაქი და ადამიანები, ვინც იქ დარჩნენ, იმ მომენტსაც შეიძლება ითქვას, იყვნენ განძირულები. Რადგანაც საქართველოსგან განსხვავებით მიდიოდა გამალებული შეიარაღება ბანდფორმირებების, სეპარატისტულ ბანდფორმირებებს არ ჩაუბარებიათ არც ერთი საარტილერიო დანადგარი, არც ერთი ქვემეხი. ასე რომ შეტევის დროს ქალაქის დამცველები აღმოჩნდნენ ფაქტიურად განიარაღებულები რუსეთის საოკუპაციო ჯარის და სეპარატისტული ბანდფორმირებების წინაშე. ჩვენ ეს გვახსოვს, რითი დამთავრდა ქართველების ეთნოცმენდით, დამთავრდა ჯუბერზე გაყინული ბავშვებით, მოხუცებით და ქალებით. ამიტომ, როდესაც 2013 წელს ჩვენ საუბრობთ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებზე, არ შეიძლება ამ ტრაგიკული ფურცლების დავიწყება. და ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ კრემლი არ შეცვლილა და ის ხალხი, ვინც უმრავლესობა, ვინც მაშინ თავდაცვის სამინისტროში ადგენდა ოპერაციის გეგმებს ჩვენ წინააღმდეგ, ჯერ კიდევ იქ არის. ჩვენი მაყურებლის ყურადღება მინდა კიდევ ერთ საკითხზე გავამახვილო. 24 წელია მიმდინარეობს საქართველო-რუსეთის ომი. არც აფხაზეთის ეპიზოდი, არც 2008 წლის ომი ცალკე ომი არ ყოფილა. ეს იყო შემადგენელი ნაწილი იმ სამხედრო აგრესიისა, რასაც რუსეთის ხელმძღვანელობა, კრემლი, მიუხედავად იმისა, რა გვარს ატარებს რუსეთის პრეზიდენტი, ახორციელებს საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოებრიობის, სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის და ჩვენი არჩევანის წინააღმდეგ. ყოველგვარი მცდელობა დღევანდელ რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესებისა, იმის ხარჯზე, რომ ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციებში დღის წესრიგიდან მოხსენით საქართველოს საკითხი, დავაბნიეთ უკიდურესად ჩვენი მოკავშირეები და მეგობრები, როგორც ხელისუფლებას უყვარს თქმა, დავწიეთ რიტორიკა, ყველაფერმა ამან გამოიწვია ის, რაც დღეს ხდება დისში და დვანში. Და ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ეს მხოლოდ დასაწყისი არის. რუსებმა საქართველოს ხელისუფლების რადიკალური პოლიტიკური კურსის ცვლილებები აღიქვეს როგორც სამხრივი დათმობები. დღეს შეიძლება ძნელი წარმოსადგენიც იყოს, მაგრამ უკვე 20 წელი შესრულდა საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრაგედიის, სოხუმის დაცემის დღიდან. ძნელად დასაჯერებელი, იმიტომ გვეჩვენება, რომ ეს ყველაფერი თითქოს გუშინ იყო, რადგან ტკივილი პრობლემები და ის ყველაფერი უარყოფითი, რაც ამ თარიღთან არის დაკავშირებული, სამწუხაროდ დღესაც აქტუალურია. ტერიტორიები ოკუპირებულია და უფრო მეტიც ჩვენი აგრესიული მეზობლის მიერ ისინი გამოცხადებულები არიან ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ სახელმწიფოებად. და რა თქმა უნდა, ჩვენს წინაშე დგას უმნიშვნელოვანესი ამოცანა, რომ მივაგოთ პატივი იმ გმირ ადამიანებს, ვინც თავი შესწირა საქართველოს იმ მართლაც ძნელ დღეებში, იმით, რომ მათი საქმე ამაოდ და მათი მსხვერპლი ამაო არ იყოს. ეს ჯერ სამწუხაროდ გაკეთებული არ არის, მაგრამ აუცილებლად გასაკეთებელია და დღევანდელმა თაობამ, ქართველი პოლიტიკოსებისა, საზოგადოებისა, ჩვეულებრივი ადამიანებისა, ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის,
რომ ეს ძიმე ტვირთი ჩვენი გულებიდან მოვიშოროთ. ისე საინტერესოდ დაემთხვა ეს 20 წლის თავი, რომ დღეს სამწუხაროდ ისე პიკშია ჩვენი სახელმწიფოს კარდინალური კითხვა, თუ გნებავთ ყოფნა არ ყოფნის საკითხი. Და რაც არ უნდა უცნაური არ იყოს, ისევ საქართველოს საზოგადოება რატომღაც ცივილიზაციური არჩევანის წინაშე დააყენეს. Მე მგონი კარგია, რომ აი ამ დღეს ზუსტად გავიხსენოთ, თუ რასთან, ვისთან ქონდა და გვაქვს საქმე, რომ არანაირი მძიმე შეცდომა არ დაუშვათ. Მე ვფიქრობ, დღეს პრაქტიკულად იგივე ფაქტორებია ჩართული საქართველოს წინააღმდეგ, რამაც მაშინ. Აი ესეთი ტრაგიკული ფინალი განაპირობა იმ საშინელი ომისა. Ეს, რა თქმა უნდა, სეპარატისტებთან ერთად არის ჩვენი აგრესიული მეზობელი და მისი მეხუთე კოლონა საქართველოში. Სწორედ ამ ფაქტორებმა სამწუხაროდ ითამაშეს გადამწყვეტი როლი აფხაზეთში მიმდინარე რუსეთ-საქართველოს ომის ტრაგიკული ფინალისა და დღეს ისინი მოდერნიზებული ხერხებით ისევ უტევენ ჩვენს ქვეყანას. გავიხსენოთ, მეგობრებო, წარსული ტრაგედია, წარსული შეცდომები და ნუ გავიმეორებთ მათ დღეს. ჩვენს ხალხს, ჩვენს საზოგადოებას ყველა ძალა და ღონე გააჩნია იმისთვის, რომ სწორი არჩევანი გააკეთოს და მტკიცე პოლიტიკა გაატაროს. Და მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობასაც აღვადგენთ და ბედნიერ განვითარებულ კარგ სახელმწიფოსაც ავაშენებთ.